მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმებით ამ საზოგადოებას. ტელეფონებით შეიძლება გამორთეთ. საპროცედურო საკითხთა კომიტეტის ხდომას გახსნილად ვაცხადებ. დღეს წარმოგიდგენთ დღის წესრიგს. დღეს ჩვენ ვიმუშავებთ შემდეგი დღის წესრიგით. პირველი საკითხი გახლავთ საქართველოს პარლამენტის წევრის დავით კოდუასთვის, დათო კოდუასთვის საქართველოს პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის საკითხის განხილვა. მეორე საკითხი არის პარლამენტის კომიტეტებში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების განსაზღვრის შესახებ საკითხის განხილვა. მესამე საკითხი გახლავთ პარლამენტის მუდმივ მოქმედ საპარლამენტო დელეგაციებში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების განსაზღვრის თაობაზე საკითხის განხილვა. მეოთხე საკითხი გახლავთ საქართველოს პარლამენტის ტერიტორიული თვითონობის აღდგენისა და დეოკუპაციის საკითხებთან დაკავშირებულ დროებით კომისიაში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების განსაზღვრის თაობაზე საკითხის განხილვა. მეხუთე საკითხი არის ქალთა და ბავშვთა საკითხებზე მომუშავე საქართველოს პარლამენტის დროებით კომისიაში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების განსაზღვრის შესახებ საკითხის განხილვა. და ვსარგებლობთ რა რეგლამენტით მონიჭებული უფლებამოსილებით გსურს დავამატოთ კიდევ ერთი საკითხი, ეს არის კონსტიტუციურ სარჩელზე ხელმოწერთა ნამდვილობის დადასტურების შესახებ დასკვნის განხილვა. როგორც მოგეხსენებათ, კონსტიტუციური სარჩელი იქნა შედგენილი, წარედგინება საკონსტიტუციო სასამართლოს, რომელიც ცალკეული პარტიების საქმიანობის შეწყვეტაზე იქნება ორიენტირებული. მოთხოვნა იქნება ასეთი. შესაბამისად, თქვენის ნებართვით ხელმოწერებით არის დამატებული ეს საკითხი, სულ გვექნება 6 საკითხი განსახილულად. ვინ არის მომხრე, რომ ამ დღის წესრიგით ვიმუშაოთ? ბატონ გურამ, მომხრე ხართ. კი ბატონო, დიდი მადლობა. დავიწყოთ პირველი საკითხი. მოგეხსენებათ, ბატონი დათო კოდუა იქნა არჩეული ზუგდიდის მერად. შესაბამისად, შეუთავსებელია უკვე ეს საქმიანობა მისი საქართველოს პარლამენტის წევრის საქმიანობასთან. ამიტომ ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ მისთვის უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხზე. აქედან გამომდინარე წაკითხავთ მე თქვენ დასკვნის პროექტს, რომელიც ეხება ბატონ დათო კოდუასთვის უფლებამოსილების შეწყვეტას. საქართველოს პარლამენტის წევრის დათო კოდუასთვის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ დასკვნა. პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა 2025 წლის 29 ოქტომბერს კომიტეტის თომაზე განიხილა პარლამენტის წევრის დათო კოდუასთვის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის საკითხი. მის მიერ პარლამენტის წევრის სტატუსთან შეუთავსებელ თანამდებობაზე არჩევის გამო ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ 2025 წლის 28 ოქტომბერს ნომერ 01011213 წერილით საქართველოს პარლამენტში წარდგენილი იქნა ნომერ 67 ზუგდიდის საოლქო საარჩევნო ოლქის 2025 წლის 15 ოქტომბრის თვითმმართველობის ქალაქის თვითმმართველი თემის მერის 2025 წლის 4 ოქტომბრის არჩევნების შედეგების შემაჯამებელი ოქმი აღნიშნული ოქმის საფუძველზე დადასტურდა, რომ დათო კოდუა არჩეულ იქნა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერის თანამდებობაზე. ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, კომიტეტს მიაჩნია, რომ საქართველოს კონსტიტუციის 39 მუხლის მეხუთე პუნქტის ბ-ქვე პუნქტისა და პარლამენტის რეგლამენტის მე-9 მუხლის მეორე პუნქტის ბ-ქვე პუნქტის შესაბამისად, პარლამენტის წევრს დათო კოდუას ვადამდე შეუწყდეს პარლამენტის წევრის უფლებამოსილება. ეს არის დასკვნის პროექტი, კითხვები, მოსაზრებები თუ გაქვთ, მზად ვარ გაგცეთ პასუხი, თუ არა და ვაყენებ კენჭისყრაზე ამ საკითხს. ვინ არის მომხრე მხარი დავუჭიროთ დასკვნის პროექტს? დიდი მადლობა. აქვე მინდა ბატონ დათო კოდუას წარმატება უსურვო ახალ სტატუსთან მიმართებით, წარმატებული საქმიანობა ქვეყნის სამსახურში. დიდი მადლობა. ეს პირველი საკითხი. მეორე საკითხი გახლავთ საქართველოს პარლამენტის კომიტეტებში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების განსაზღვრის შესახებ საკითხის განხილვა. ეს პროპორციული კვოტები ხო დარიგებულია შესაბამისად კვოტებთან დაკავშირებით თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ მუდმივ მოქმედ საპარლამენტო კვოტებს. ჩვენ შეგვიძლია ეს ჩავიკითხოთ, თუმცა რადგანაც არის დარიგებული, აღარ ასე ვთქვათ დაგვირთავთ ზედმეტი ინფორმაციით, თქვენს ხელთ არის მთლიანად ეს მონაცემი. შესაბამისად, თუ კი ამ საკითხთან დაკავშირებით გვაქვს რაიმე მოსაზრება, კითხვა, შეგვიძლია გავცეთ ბუნებრივია პასუხი, თუ არა და შეგვიძლია მსგავს გადანაწილებას დავუჭიროთ მხარი ვაყენებ დღის წესრიგზე არ არის კითხვები, კი ბატონო, მეორე საკითხს პარლამენტის კომიტეტებში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების განსაზღვრის შესახებ საკითხი, ვინ არის მომხრე იყოს მიღებული წარმოდგენილი პროპორციით?
მადლობა, მიღებულია საკითხი, გადაწყვეტილია. მესამე საკითხი, გახლავთ პარლამენტის მუდმივ მოქმედ საპარლამენტო დელეგაციებში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების განსაზღვრის თაობაზე საკითხის განხილვა. კი ბატონო, აქაც შეგვიძლია იგივე ვთქვათ, არის წარმოდგენილი პროპორციული გათვლა რეგლამენტის შესაბამისად და იმ მონაწილეობის შესაბამისად, რაც ცალკეულ პარლამენტში მოქმედ პარტიებს გააჩნიათ, მათი რაოდენობის მიხედვით. კონკრეტული გადანაწილება არ წარმოდგენილი, თუ გაქვთ რაიმე კითხვა ან შენიშვნა, შეგვიძლია გავცეთ პასუხი, თუ არა და მაქვს წინადადება დავაყენოთ კენჭისყრაზე ეს საკითხი და მხარი დავუჭიროთ მუდმივ მოქმედ საპარლამენტო დელეგაციებში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების განსაზღვრის თაობაზე საკითხს იმ პროპორციით, რაც არის მოცემული, დარიგებული თქვენთან. ვინ არის მომხრე? დიდი მადლობა, მიღებულია ერთხმად. შემდგომი საკითხი, მეოთხე საკითხი, გახლავთ საქართველოს პარლამენტის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და დეოკუპაციის საკითხებთან დაკავშირებით დროებით კომისიაში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტების განსაზღვრა, აქაც ანალოგიურად არის დარიგებული ეს საკითხი, ფრაქცია ქართული ოცნება 5 წევრი, ფრაქცია საქართველოსთვის 2 წევრი, პოლიტიკური ჯგუფი ხალხის ძალა 2 წევრი, პოლიტიკური ჯგუფი ევროპული სოციალისტები 1 წევრი. ვინ არის მომხრე, რომ ამ საკითხით ამ ფორმით იყოს გადაწყვეტილი? საკითხი მიღებულია ერთხმად, კვოტები განსაზღვრულია ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა და დეოკუპაციის საკითხების დროებით კომისიაში. შემდეგი მეხუთე საკითხი, გახლავთ ქალთა და ბავშვთა საკითხებზე მომუშავე საქართველოს პარლამენტის დროებით კომისიაში პროპორციული წარმომადგენლობის კვოტის განსაზღვრის შესახებ გადაწყვეტილება, აქაც ანალოგიურად არის წარმოდგენილი კვოტები, მაინც გეტყვით, ესე იგი ფრაქცია ქართული ოცნება 5 წევრი, ფრაქცია საქართველოსთვის 2 წევრი, პოლიტიკური ჯგუფი ხალხის ძალა 2 წევრი და ევროსოციალისტები 1 წევრი. ამ პროპორციით ვინ არის მომხრე, მხარი დავუჭიროთ საკითხს. ეს საკითხიც ერთხმად არის გადაწყვეტილი და ბოლო საკითხი, რომელიც იქნა დამატებული ჩვენს მიერ, გახლავთ კონსტიტუციის სარჩეზე პარლამენტის წევრთა ხელმოწერების დადასტურების შესახებ პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის მიერ მომზადებული დასკვნის პროექტის განხილვა. მე ჩაგიკითხავთ პროექტს. საქართველოს პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტმა 2025 წლის 29 ოქტომბრის კომიტეტის თომაზე პარლამენტის რეგლამენტის 2004 წლის პარლამენტის რეგლამენტის 204 მუხლის მესამე პუნქტისა და 222 მუხლის შესაბამისად განიხილა წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტის წევრების ხელმოწერების ნამდვილობის შემოწმების შედეგები, რომლებიც ეხება ზოგიერთი პოლიტიკური პარტიის საქმიანობის არაკონსტიტუციურად ცნობისა და მათი აკრძალვის თაობაზე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართვის უფლების განხორციელებას. შემოწმების შედეგად დადგინდა საქართველოს პარლამენტის 88 წევრის ხელმოწერის ნამდვილობა, რაც შეესაბამება საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 222 მუხლით დადგენილი ხელმოწერების რაოდენობას პარლამენტის წევრთა არანაკლებ 1/5. ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე ხსენებული იძლევა საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 222 მუხლით მინიჭებულ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში კონსტიტუციური სარჩელის წარდგენის უფლებას. მოგეხსენებათ, აღარ დავკონკრეტები, სარჩელია შედგენილი კონკრეტული მოთხოვნით, რომლის ხელმოწერის დადასტურების ვალდებულება არის ჩვენი კომიტეტის, საპროცედურო საკითხთა კომიტეტის პრეროგატივა. შესაბამისად განხორციელდა აღსრული პროცედურა და ყველა 88 წევრმა დაადასტურა საკუთარი ხელმოწერა. შესაბამისად მაქვს წინადადება, მხარი დავუჭიროთ დასკვნის პროექტს და უახლოეს მომავალში უკვე ამ კომიტეტის დასრულების შემდგომ იგეგმება სარჩელის წარდგენა საკონსტიტუციო სასამართლოში. ვინ არის მომხრე? დიდი მადლობა, მიღებულია ერთხმად. სხდომა დასრულებული. აქვე მინდა გითხრათ, რომ დღეს გვექნება კიდევ ჩვენ კომიტეტის სხდომები, ისე რომ კიდევ შევიკრიბებით. დიდი მადლობა.